Upon nomination of the political coalition, Benzina Vashili's Georgian Dream Coalition, and was elected to the Parliament of Georgia. 3 weeks later, she was appointed Minister of Justice of Georgia, where she's had a key role in implementing legal reforms in Georgia and many, many issues about human rights. Minister, please. მოგისალმებით, აქედან მიჩენია საუბარი, იმიტომ რომ პატარა ვარ და იქ არ ჩვენებ. ძალიან დიდ ბოდიშს გიხდით პირველ რიგში, რომ წინა შეხვედრაზე ვერ შევძელი მოსვლა, რადგან მიმდინარეობდა მთავარი პროკურორის კანდიდატების შერჩევა საპროკურორო საბჭოში და რომ მეგონა, რომ სადღაც 2-3 საათში ამ ამბავს დავასრულებდით, 5 საათი გაგრძელდა მთლიანობაში. Რომ გამომესყიდა ჩემი შეცდომა და ის რომ დრო ვერ მართეს სწორად, ამიტომაც დღეს ადამიანის უფლებების დღეს, რომელსაც ზეიმობთ გაეროს წევრი ქვეყნები და არა მხოლოდ, მაქვს პატივი თქვენს წინაშე რამდენიმე მნიშვნელოვანი ინფორმაცია გაგიზიაროთ იმასთან დაკავშირებით, თუ სად გავართ ამ სფეროში ჩვენ საქართველოს სახელმწიფო და სად გვინდა რომ წავიდეთ იმისთვის, როდესაც დაასრულებთ სწავლას, შეხვალთ პროფესიულ ცხოვრებაში, შექმნით ოჯახებს და თქვენი მხრივ გეყოლებათ უკვე სტუდენტი შვილები, საქართველო იყოს კიდევ უფრო წელში გამართული, ვიდრე დღეს არის. ამით ვიწყებ იმიტომ, რომ გულწრფელად მიმაჩნია, რომ ჩემი შრომა, ჩემი გუნდის სამინისტროს შრომა სწორედ ამას ემსახურება, რომ როდესაც თქვენ ჩემს ასაკში მე თქვენ ქუჩაში შეგხვდებით, არ შემრიცხვეს, რომ რაღაც ცუდი დავტოვე უკან. არც იმას დაგიმალავთ, რომ როდესაც ბევრ სირთულეს ვაწყდები, როდესაც ყოველდღიურ ცხოვრებაში სამსახურში არის პრობლემები, იმიტომ რომ რეფორმები რთულია, ისიც კი მიფიქრია, ანეტა, ჩემს წინამორბედს, იმის წინამორბედს, კიდევ იმის წინამორბედს ცოტა უფრო მეტი შეძლებოდა მეთქი, იმისთვის რომ მე უფრო მეტ კომფორტში ყოფილიყავი და ნაკლები სირთულები მქონოდა. ამიტომაც მე ხშირად ვფიქრობ, რომ არამხოლოდ დღევანდელი დღისთვის, არამედ მომავალი იუსტიციის მინისტრებისთვისაც მუშაობ, მომავალი თაობებისთვის, განსაკუთრებით კი იმ იურისტებისთვის, ვინც შემდეგ უნდა ეს ესტაფეტა, რასაც ქვია, აიღოს და გადასცეს უკვე სხვებს. ეს პირველი, რომ იცოდეთ, რატომ ვარ იქ, სადაც ვარ და სხვა ინტერესი მე პირადად არ გამაჩნია. მეორე, რაც არის მნიშვნელოვანი ასევე, რაც ახალგაზრდა თაობამ უნდა იცოდეს, არის ის, რომ საქართველოში, მიუხედავად რა ასაკისაც არ უნდა იყოთ თქვენ ზოგი ცოტა უფროსი, ზოგი ნაკლებად, უნდა იცოდეთ ერთი რამ, რომ დამოუკიდებლობის მერე, როდესაც ჩვენ საბჭოთა კავშირისგან და რუსეთისგან მოვიპოვეთ მრავალი ხნის განმავლობაში ნანატრი თავისუფლება, მას მერე არცერთ საქართველოს მთავრობას, არცერთ არ გადაუხვევია იმ გზისკენ, რასაც ქვია ევროპული სახელმწიფოს მშენებლობა. ეს არის ის, რაც გაზდევს ყველა ჩვენს მთავრობას დამოუკიდებლობის მერე. ზოგი იყო უფრო ნიჭიერი, ზოგი იყო ნაკლებად ნიჭიერი, ზოგს ეყო ცოდნა რაღაც სფეროში, ზოგს ნაკლებად, ზოგს მეტი ხარვეზი ჰქონდა, ზოგს ნაკლები, ჩვენც გვაქვს ხარვეზი, ზოგს სფეროში მეტი, ზოგს სფეროში ნაკლები, მაგრამ მთლიანობაში ალბათ კარგი იქნება, რომ თქვენ ეს რეალობა იცოდეთ, რომ საქართველო დღეს უკვე არის სტაბილური ქვეყანა, გულისხმობ მშვიდობას, არის სტაბილური ქვეყანა ბევრი ძალისხმევის ხარჯზე, ეს ძალისხმევები არის ბევრი სირთულის გადალახვა ჩუმად მთავრობის მიერ, ჩუმადში არ გულისხმობს საიდუმლო რაიმეს, მაგრამ თავჩახლილი შრომა იმისთვის, რომ თქვენ შეძლოთ
შვიდობიანობის პირობებში, სტაბილურობის პირობებში ისწავლოთ და აქ ქონდეთ სხვა საზრუნავი გარდა იმისა, თუ როგორ შექმნათ საკუთარი მომავალი. ხშირად მითქვამს და კიდე ვიტყვი, ალბათ გამაღიზიანებელიც არის, მეც მაღიზიანებდა ბებია ჩემი რო მეორე მსოფლიო ომს იხსენებდა, მაგრამ ვიხსენებ ყოველთვის, როდესაც თქვენ ასაკში სტუდენტი ვიყავი, ჩვენ ძალიან რთული სტუდენტობა ჰქონდა და იყო დღეები, როდესაც აუდიტორიაში გოგონები მარტოები აღმოჩენილი ვართ, იმიტომ რომ ბიჭები წასულან საუბრად. ეს რთული 90-იანი წლები იყო და რაც მოახერხეთ, ესა ვართ რაც ვართ. უკეთესი ალბათ ვერ ვიქნებოდით და უკეთესები უნდა იყოთ თქვენ. იმისთვის რომ თქვენ იყოთ უკეთესები, უნდა ჩაგბარდეთ ცოტა უფრო ძლიერი ქართული სახელმწიფო, უფრო ძლიერი ქვეყანა, ნაკლები საზრუნავით, მაგრამ სულ უზრუნველობაც ადამიანს აჩლუნგებს, ამიტომ გარკვეულ გამოწვევებს მაინც დაგიტოვებთ, რომ შეძლოთ ბრძოლა, ბრძოლა უკეთესისთვის. რამდენიმე კვირის წინ საქართველოში ბრძანდებოდა ბერნარ კუშნერი, რომელიც არის საფრანგეთში ერთ-ერთი დინოზავრებს ეძახიან ფრანგები ხანში შესულ პოლიტიკოსებს, რომლებსაც ისევ აზრს ეკითხებიან. ეს ჩვენთან ითვლება, რომ თუ ადამიანი პოლიტიკიდან გავიდა, აზრი არ უნდა ჰკითხო, თორემ დამნაშავე ხარ. მას ჯერ კიდევ აზრს ეკითხებიან და იმ ხუთ თუ ექვს ადამიანში ითვლება, რომელსაც პოლიტიკურ, ზოგიერთი პოლიტიკურ სპილოს, პოლიტიკურ დინოზავრს ეძახის, რომელიც ასაკშია, მაგრამ ისევ მოეკითხება რჩევა. მან თქვა ასეთი რამ, როდესაც თბილისში იყო, რომ თქვენ ცოცხალ ორგანიზმს გავხართ და ხართ საზოგადოება, რომელიც იბრძვის. ამიტომაც გაქვთ მიზანი, მიზანი გაქვთ და ამიტომაც იბრძვით. და ეს ყველაფერი არის ჯანსაღი. და მან გააკრიტიკა საკუთარი საზოგადოება და თქვა, რომ პარიზის საშინელმა ამაზრზენმა ტერაქტმა გამოაღვიძა ჩვენი საზოგადოება და აჩვენა, რომ ყველაფერი უკვე მიღწეული არ არის, რომ მიზანი უნდა გქონდეს, რომ ცხოვრებაში უნდა გქონდეს წინაღობა, წინააღმდეგ შემთხვევაში ვერ განვითარდება ქვეყანა. წინაღობაც არის და წინაღობას, რა თქმა უნდა, წინაღობაც, რა თქმა უნდა, მე თქვენთვის მინდა ნაკლები წინაღობები, მაგრამ უზრუნველობაც თავისებურად განვითარების და პროგრესის შეჩერების საწინდარია, ამიტომ ალბათ თქვენ თაობას საკუთარი გამოწვევები იქნება. ექნება მთავარია ეს არ იყოს ისეთი გამოწვევები, რომლებსაც ჩვენ თუნდაც 3 წლის წინ ვაწყდებოდით, რომლებსაც წინამთავრობები თუნდაც 10 და 15 წლის წინ აწყდებოდნენ და ეს იყოს ის გამოწვევები, რაც ბუნებრივი ნაწილია ადამიანური და სახელმწიფოებრივი ცხოვრების. ეს შესავლის სახით რამდენიმე რამ მინდოდა თქვენთვის მეთქვა, რომ გითხრათ, რომ თქვენ ყველა მიზეზი გაქვთ. ობიექტური მიზეზი იმისთვის, რომ იყოთ უკეთეს ხასიათზე, ვიდრე ჩვენ ვიყავით თქვენ სასახლეში. ყველა მიზეზი გაქვთ იმისთვის, რომ გჯეროდეთ, რომ მომავალი უფრო ნათელი იქნება, ვიდრე ჩვენთვის იყო, მაგრამ აბსოლუტურად ყველა ვაცნობიერებთ იმ ურთულეს პირობებს, რა პირობებშიც მრავალ თქვენთაგანს ალბათ უწევს სწავლის ხელმისაწვდომობის მოპოვება და უწევს თუნდაც ოჯახში ცხოვრება. ეს საქართველოში არ არის დალხენილი ცხოვრება, ეს ყველა ვიცით, მაგრამ ამას ჭირდება შრომა და ქვეყნის განვითარება. ამ მხრივ სასიხარულოა, რომ ბოლო მაჩვენებლები მოწმობს იმას, რომ როგორც იქნა საქართველოში კერძო სექტორი, ბიზნესი დადგა კარგ ხასიათზე და თქვენ იცით, ბიზნესმენები საოცარი ხალხია, თუ ცუდ ხასიათზე არიან, ეს პირდაპირ აისახება ხოლმე მათი კომპანიების განვითარებაზე და ფიქრობენ, როგორ გაიტანონ ფული და სხვაგან დააბანდონ. მათ პირობები შექმნათ თავისუფლების, თავისუფლად სუნთქვის და ბოლო კვარტლის, წინა წლის იმავე კვარტალს რომ ვადარებთ, ბიზნესმა შექმნა საქართველოში 60,000 ახალი სამუშაო ადგილი. მხოლოდ ეს მაჩვენებელიც მოწმობს იმას, რომ სწორი ტენდენციებია, მაგრამ ეს საკმარისი არ არის იმისთვის, რომ ჩვენ კეთილ დღეობაში მყოფ ქვეყნად ჯერ კიდევ ჩავითვალოთ. რას აკეთებს იუსტიციის სამინისტრო იმ სფეროში, რას სფეროშიც დღეს მსოფლიო ზეიმობს ადამიანის უფლებების დღეს?
ძალიან მოკლედ და ერთიწინადებით თუნა ვთქვა, ეს არის ინსტიტუციური დემოკრატიის მშენებლობა. ისეთი სახელმწიფოს მშენებლობა, სადაც რა თქმა უნდა ლიდერები მნიშვნელოვანი არიან, იმიტომ რომ თუ მატარებელს არ ყავს ლოკომოტივი, ვაგონები თავის თუ ერიბენენ ხომ ასე, მაგრამ გვინდა ისეთი სახელმწიფო, სადაც მთავარი არის ინსტიტუტები და არა პიროვნებები, ბელადები, ერთპიროვნული მართველები. ჩვენ გვინდა, რომ საჯარო სამსახური იყოს ძლიერი, თუმცა მოქნილი, და აი ეს გამოწვევა ალბათ მე ვეღარ მომესწრება, მაგრამ თქვენ წინ დაგხვდებათ საჯარო სამსახური, რომელიც უნდა იყოს ევროპული ტიპის საჯარო სამსახური, მაგრამ ქართული თავისებურებებით, ანუ მოქნილი. დღეს ევროპაში საჯარო სამსახური არის აბსოლუტურად მოუქნელი ორგანიზმი და ახლა მის გარდაქმნაზე ფიქრობს ევროპა. ამიტომ ჩვენ სხვების მაგალითებზე უნდა ვისწავლოთ კარგიც, მაგრამ ასევე გავითვალისწინოთ პრობლემებიც, რომ იგივე პრობლემები ჩვენთან არ შეიქმნას. საჯარო სამსახური, საჯარო მოხელეები, ნეიტრალური, რომლებზეც დგას სახელმწიფო და ინსტიტუტები. თქვენ რა თქმა უნდა ყველანი საჯარო სამსახურში დასაქმებას არ მოისურვებთ, იმიტომ რომ შეიძლება არ გაინტერესებდეთ და დასაქმდებით კერძო სექტორში. მაგრამ კერძო სექტორში ვინც დასაქმდება, მისთვისაც მნიშვნელოვანია, როგორი საჯარო სამსახური ეყოლება ქვეყანას, ეყოლება თუ არა ნეიტრალური, პროფესიონალი და მიზნისკენ მიმართული საჯარო მოხელე, რომელმაც იცის, რომ ემსახურება ინსტიტუტებს და არა რომელიმე მართველ პარტიას. ამ კულტურას ნელ-ნელა ჩაეყარა საფუძველი და მე შემიძლია ვთქვა, ალბათ არ მეშლება, აქ იყო ნახსენები, რომ 98 წლიდან მე მომიწია ცოტა ხანი საგარეო საქმეთა სამინისტროში მემუშავა, როდესაც დიპლომატიური აკადემია დავამთავრე მაშინ. და არ მეშლება თუ ვიტყვი, რომ საქართველოში ერთადერთი სამინისტრო, სადაც კლასი არსებობს საჯარო მოხელეების, წლების მანძილზე არსებობდა, ეს არის საგარეო საქმეთა სამინისტრო, სადაც თქვენ ნახავთ დიახთეთრთმიან დიპლომატებს, რომლებიც ბავშვები მივიდნენ საგარეო საქმეთა სამინისტროში, და ნახავთ ახალგაზრდა დიპლომატებსაც, რომლებსაც ცოდნა გადაეცემათ. ეს არის ერთადერთი სტრუქტურა, სადაც არსებობს კლასი საჯარო მოხელეების, რომლებსაც დიპლომატები ჰქვიათ. რაც შეეხება სხვა სამინისტროებს, სამი წლის წინ დაიწყო ამ ტიპის მოხელეთა კლასის შექმნა და მე მაქვს იმის ჯანსაღი ამბიცია, რომ იუსტიციის სამინისტროში ჩვენ ეს თითქოს და შევძელით, მაგრამ ამას აჩვენებს უკვე შედეგი დადგა თუ არა, ამას აჩვენებს მინისტრის ცვლილება, რა მოხდება მინისტრის ცვლილების მერე. თუ თქვენ დაინახავთ, რომ ჩემი ცვლილების მერე 90% საჯარო მოხელეების, ვინც ახლა მუშაობს, ისე ვიქ მუშაობს, ესე იგი შედეგი დადგა, კლასი არის საჯარო მოხელეების, იურისტების, მენეჯერების, რომლებიც აცოცხლებენ იუსტიციის სამინისტროს სისტემას, და ეს არის 5500 ადამიანი პროკურატურის გარდა. ჩვენ საჯარო სამსახურის გაძლიერების გარდა, რომელიც ინსტიტუტებს შორის ერთ-ერთი მთავარია, რა თქმა უნდა ვიმუშავოთ ბევრი კანონებზეც. საკანონებლო რეფორმები პირველი დღიდან იყო ჩვენი პრიორიტეტი და პირველ რიგში მართსაჯულების სფეროში. მართსაჯულება, ბევრმა იცით, ვინც სამართალს სწავლობთ, რომ არის მხოლოდ მოსამართლე. მართსაჯულებაში იგულისხმება პროკურორიც, იგულისხმება ადვოკატიც, იგულისხმება სახაზინო ადვოკატიც მათ შორის, და მართსაჯულებაში იგულისხმება, რა თქმა უნდა, ის პოლიციის გამომძიებელი, რომელმაც სისხლის სამართლის საქმის გამოძიება უნდა დაიწყოს, და როგორც წესი იქ ხდება ხოლმე ყველაზე მეტი შეცდომა, თუ კარგი ხდება იქ ხდება დასაწყისში, თუ ცუდი ხდება ისიც იქ არის, და შემდეგ პროკურორს უწევს ამის გამოსწორება ზედამხედველობის ფარგლებში. აი ეს არის დიდი სფერო მართსაჯულების, რომელზეც ჩვენ ვიმუშავეთ სამი წელი, მომავალ წელს ჩვენი და ჩემი მათ შორის მანდატის დასრულებამდე, დაწყებული რეფორმები მივაბოლომდე, ლოგიკურ დასასრულამდე, თორემ რეფორმა მუდმივად პროცესი უნდა იყოს. და ჩვენ გავაკეთეთ რა, რომ მართსაჯულების სფეროში, რომ შევეხოთ სასამართლო სისტემას, იუსტიციის უმაღლესი საბჭოდან გავიყვანეთ პოლიტიკოსები. აბსოლუტურად გაუგონარი იყო, რომ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში
იყვნენ პოლიტიკოსები, მოსამართლეებთან ერთად და პოლიტიკა მართავდა ნაწილობრივ თუ არა მთლიანად სამოსამართლო სისტემას. პოლიტიკოსების და იმ დროისთვის, როცა გავიყვანეთ უკვე მართველი ძალა იყო ქართული ოცნება, შესაბამისად ქართული ოცნების პოლიტიკოსები გამოიყვანეთ იუსტიციის საბჭოდან, რომლებმაც ჩაანაცვლეს წინა ხელისუფლების პოლიტიკური ძალის წარმომადგენლები. ამით მოხდა გაჯანსაღება ამ საბჭოს, იმიტომ რომ პოლიტიკოსები არ უნდა ხელმძღვანელობდნენ სასამართლოს, მით უმეტეს კანონმდებელი პოლიტიკოსები, იმიტომ რომ ხდება ორი შტოს აღრევა და მათი ფუნქციების შერევა, რაც დაუშვებელია, როგორც უმრავლესობამ იცით. იუსტიციის უმაღლეს საბჭოში ისინი ჩანაცვლდნენ აკადემიური წრეების და საზოგადოების წარმომადგენლებით, რომლებიც აირჩია კონკურსის წესით პარლამენტმა. და დღეს შეიძლება ითქვას, მიუხედავად იმ ძალიან მწვავე, უხეში დებატების ხანდახან, რაც ტელევიზიით გვინახავს იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, ეს მაინც არის ჯანსაღი და სწორი პროცესი. მანამდე ასეთ რამეს ვერ ნახავთ. ისიც ჯანსაღი პროცესია, როდესაც ჩვენ ერთმანეთს ფეისბუქზე ვაგინებთ. მე ვაშარ მონაწილეობ, მაგრამ ვინც მე ვაგინებს, პასუხისუფლება არ მაქვს და ამიტომ. ეს ჯანსაღი პროცესია, იმიტომ რომ მანამდე მინისტრის გინება ალბათ გდანის ციხეში ვთავდებოდა. დღეს არის სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება ჩვენს ქვეყანაში და არის ის ჯანსაღი პროცესი, რასაც ჰქვია ხელისუფლების თავისუფლად კრიტიკა. ძალიან დიდი მონოპოვარია. ეს არის სწორედ ადამიანის უფლებების სფეროში ერთ-ერთი ფუნდამენტური უფლება. ესე იგი პირველი არის, თუმცა რეგითობას არ აქვს ამ წუთში მნიშვნელობა, სამართლიანი სასამართლოს უფლება და პოლიტიკისგან თავისუფალი სასამართლო და არის გამოხატვის თავისუფლება, რომელიც ასევე ალბათ შეგვიძლია დამეთანხმებით, ასე მგონია, სამი წლის თავზე მმართველობის თქვათ, რომ გამოხატვის თავისუფლება საკმაოდ მაღალ ხარისხშია საზოგადოებაში, ეს არის პირველ რიგში მთავარი და ასევე მედია სფეროშიც. დღეს მე აღარ მინახავს ყოველ შემთხვევაში, რომ ადამიანები ტელეფონს ბატარეას აცლიდნენ, გაქონდეთ მე ეს დაშლილი ტელეფონი გვერდით ოთახში, ბრუნდებოდნენ და ისე ეკველაპარაკებოდნენ საკუთარ მეუღლეს. დღეს არ არსებობს ამის შიში, ვილაპარაკებთ იმას, რაც გონია რომ სწორია, თუნდაც ვცდებოდეთ და ვილაპარაკებთ იმას, რაც შეიძლება გონია რომ ცდარია, მაგრამ ასე გვინდა და იმიტომ. აი ეს არის სწორედ გამოხატვის თავისუფლება. მე თავისუფლებების ზღვარზეც ვისაუბრებ ბოლოს მოკლედ, მაგრამ ჯერ თავისუფლებები რომ ჩამოვთვალოთ, რომლებიც დღეს პრინციპში უკვე დადგა სწორ გზაზე და არის უზრუნველყოფილი. ხარვეზები არის, მაგრამ სწორ გზაზე ვდგავართ მეთქი, ამით დავიწყე სწორედ ჩემი გამოსვლა. ჩვენ დღეს გვაქვს ასევე პოლიტიკისგან თავისუფალი საადვოკატო ბიუროები, ადრე პოლიტიკა იქაც იყო შესული და სერიოზულად, თქვენ ალბათ გახსოვთ ყველას, რომ იყო ასეთი ინსტიტუტი ადვოკატების, რომლებიც სპეციალიზდებოდნენ საპროცესო შეთანხმებებზე. და თუ მოგიწევდა უბედურება, რომ უნდა მოხვედრილიყავით ციხეში, უნდა გცოდნოდა იმ 1, 2, 3, 5 ადვოკატის სახელი, რომელსაც მიესვლებოდა პროკურატურაში. ესენი იყვნენ ადვოკატები, რომლებიც უფასო იურიდიულ დახმარებას უწევდნენ ბრალდებულებს და იყვნენ სასჯელახსრულების სამინისტროს თანამშრომლები. ეს აბსურდი, ჩვენ შევცვალეთ, რომ არ შეიძლება სახაზინო ადვოკატი იყოს იმ მინისტრის დაქვემდებარებაში, რომელიც ამავე დროს მართავს ციხეს. დღეს იურიდიული დახმარების ბიურო არის დამოუკიდებელი საჯარო სამართლის იურიდიული პირი, უკვე 2 წელია კანონით და მას არ ჰყავს აღმასრულებელ ხელისუფლებაში უფროსი. ის რეალურად უქონელს, იქნება ეს ბრალდებული, იქნება ეს სრულწლოვანი თუ არასრულწლოვანი, უწევს უფასოდ დახმარებას. ასევე პოლიტიკისგან ვათავისუფლებთ ნელ-ნელა, უკვე ორი ნაბიჯი გადავდგით ამისკენ პროკურატურის ორგანოებს. თქვენ ალბათ გახსოვთ, რომ ჩემი წინამორბედი იყო პოლიტიკოსი, იყო პოლიტიკური თანამდებობის პირი, იუსტიციის მინისტრი და ამავე დროს იყო ქვეყნის მთავარი პროკურორი. ეს ორი რამ იყო აბსოლუტურად აღრეული. პოლიტიკოსი
რომლის ერთ-ერთი დანიშნულება, უმთავრესი არ უნდა იყოს, მაგრამ ერთ-ერთი დანიშნულებაა, რომ საკუთარი პოლიტიკური ძალის გამარჯვებაზე იფიქროს, მას აქვს ხელში იარაღი, მე ვიტყოდი ბომბი, რომელსაც ჰქვია პროკურატურა, რომლითაც შეიძლება დააშინო ის, ვინც შენ პოლიტიკურად შეგეწინააღმდეგება. ამიტომაც ეს არაჯანსაღი ინსტიტუციური მოწყობა ჩვენ 2013 წლის მაისში მოვშალეთ, როდესაც კანონით თქვით, რომ იუსტიციის მინისტრი აღარ არის ქვეყნის გენერალური პროკურორი, საპროკურორო უფლებამოსილებები მთლიანად უბრუნდება მთავარ პროკურორს და იუსტიციის მინისტრს პირდაპირ ჩავწერეთ კანონში ეკრძალება რომელიმე ინდივიდუალური საქმის გამოძიებისთვის დაინტერესდეს. ეს არის ინსტიტუციური მნიშვნელოვანი ნაბიჯი იმისთვის, რომ მომავალმა მეც, მაგრამ მომავალმა იუსტიციის მინისტრებმა საკუთარი ადგილი იცოდა და არ მოაფიქრდეს ვინმე აზრად, რომ შეუძლია პროკურორი გამოიყენოს საკუთარი პოლიტიკური გუნდის ბრძოლის იარაღად. მეორე ნაბიჯი, რომელიც კიდევ უფრო წინ გადადგმული ნაბიჯი იყო და სწორედ ამის გამო ვერ გესტუმრეთ რამდენიმე დღის წინ, ეს გახლდათ საპროკურორო საბჭოს შექმნა საქართველოში. ჩვენ შექმნით საპროკურორო საბჭო, რომელიც 15 პირისგან შედგება და კანონში პირდაპირ თქვით, რომ ამ საბჭოში უნდა იყოს დაცული გენდერული ბალანსი. ის, რასაც ჯერჯერობით პარლამენტი ვერ ახერხებს, ცოტა გაბრაზებული ვარ პარლამენტზე და ჯერ ვახსენებ ეს, ქალებს არ წყალობენ და ამიტომ. ის, რასაც პარლამენტი ვითომდა ლიბერალური, ასე თავის თავს უწოდებენ ხშირად ზოგიერთი პარტიები, ორგანო არ იღებს, რომ ქალები უფრო მეტი შევიდნენ პოლიტიკაში, საპროკურორო საბჭომ თითქოს და ამ დახურულმა სამყარომ, რომელიც მართლაც დახურული სამყარო იყო, ძალოვანები, წარმოიდგინეთ თქვენ 500 პროკურორი, როგორი სანახაობა, 500 ადამიანი, რომელიც ეძებს დანაშაულს, ეს არის საოცრება, ხო? აი ამ დახურულ, მენტალურად დახურულ ძალოვან სტრუქტურაში, რომელიც საბჭოთა დროის მერე არასდროს გახსნილა, ჩვენ ჩავეტარეთ არჩევნები და კანონით ვთქვით, რომ ვერ აირჩევენ საპროკურორო საბჭოს წევრად 8 პროკურორს პროკურორები, თუ ეს იქნება სამართლოს უფროსი დეპარტამენტის უფროსი. არ უნდა ყოფილიყო მაღალი რანგის პროკურორი, რიგითი პროკურორები უნდა ყოფილიყვნენ და 1/4 მაინც უნდა ყოფილიყო ქალი. ეს თითქოს არაფერი, მაგრამ ძალიან ფერი, იმიტომ რომ დიდი ნაბიჯი გადაიდგა წინ ქალთა უფლებებისთვის და ამის მაგალითი მისცა ქვეყანას პროკურატურა. საპროკურორო საბჭოში, რომელიც პირველად შეიქმნა, არიან მოსამართლეები, არიან ადვოკატები, აკადემიური წრეების წარმომადგენლები და ეს საბჭო არჩევს 3 კანდიდატს მთავარი პროკურორის, რომელთაგან ერთ-ერთს, ვისაც მოწმეთ ხმას მოაგროვებს, წარუდგენს პარლამენტს და საბოლოოდ პარლამენტმა უნდა აირჩიოს. თქვენ ალბათ იცით, მაგრამ მაინც შეგახსენებთ, რომ სანამ ამ რეფორმას შემოვიტანეთ, წესი იყო შემდეგნაირი. იუსტიციის მინისტრი მთავარი პროკურორის კანდიდატს წარუდგენდა პრემიერ-მინისტრს და პრემიერ-მინისტრი ნიშნავდა მთავარ პროკურორს. ჩვენი ხელისუფლებაში მოსვლის მერე ეს მოხდა 3-ჯერ, როდესაც მე წარუდგინე მთავარი პროკურორობის კანდიდატი პრემიერ-მინისტრს, 2 სხვადასხვა პრემიერ-მინისტრს და დამეთანხმებით ალბათ, რომ თქვენ არაფერი არ იცით, მე როდესაც პრემიერ-მინისტრს წარუდგინე, რა ვუთხარი, მან რა მიპასუხა და როგორ დამთავრდა ეს დიალოგი. ეს იყო აბსოლუტურად დახურული პროცედურა ორ ადამიანს შორის, ხან სასიამოვნო, ხან ნაკლებად, მაგრამ ალბათ არავის წარმოუდგენია, რომ იუსტიციის მინისტრი ასეთ პირობებში წარადგენს იმ კანდიდატურას, რომელსაც პრემიერი ხელს არ მოაწერს. აქედან გამომდინარე, ეს პრინციპი იყო შესაცვლელი იმისთვის, რომ საზოგადოებას, ანუ თქვენ, შეგძლებოდეთ, გცოდნოდათ, რა პრინციპების მიხედვით შეირჩევა ეს ადამიანი, რომელმაც შეიძლება ერთ დღეს თუ რაიმე დავაშავეთ, ყველა ჩაქსოს ციხეში, მათ შორის მინისტრი, პრეზიდენტი, მოსამართლე, პრემიერი. მთავარი პროკურორი არის ყველაზე ძლიერი ფიგურა საქართველოში, წინ გაგებით, რომ მას შეუძლია ყველა დასაჯოს, თუ კი დაარღვევს კანონს, განირჩევლად სტატუსის.
Dayak mıydıyard meyore saçır boruto sakit hamderat. Kendrod esat muhalt xelis uplevaş muqare burita kurtevat. İsmo da mudmiyat ki itxarım ki imagram es tavari prokurori romelit aseti zliyeri figura. Tüytun tu çaydini dana şauli rasvak etept maşi. Am reformamde asuhi iqo arvitsit. Dönem tavari prokurori iqo dauzheli figura tuar gadadgeboda anzalitar gadaqenebdi. Verdajidi sulrom კაცი მოეკლა ქუჩაში. Არ არსებობდა კანონით გაწერილი არც პროცედურა და არც ორგანო, ვინც ამას გააკეთებდა. Ამიტომაც ჩვენ საპროკურორო საბჭოს მივეცით უფლებამოსილება, ესე იგი ერთი შერჩევის კანდიდატის და მეორე უფლებამოსილება მივეცით, რომ თუ კი მთავარი პროკურორი ჩაიდენს დისციპლინურ გადაცდომას, მაგალითად მოაწყო რესტორანში დებოში არაფერი არ დაუშავდეს სხვა, მაგრამ ღრეობას რო ეძახით, ხო ახლა მთავარი პროკურორი ღრეობს, შემოიხედე გენაცვალეში, ეს არ არის ლამაზი, ხო ასე? Ამას ეს დასჯადია ეთიკის ნორმებით, დასჯადია დისციპლინური გადაცდომა, ეს არც პროკურორს არ ეპატიება, არამედ თუ მთავარ პროკურორს და ის დისციპლინური წესით უნდა დაისაჯოს. Ay amgari sanksiyebiz gamoqenebam tavari prokuroris da misi moadgileebis tsinaamdeb sheidzinas a prokuroro sabchom romelits gitkharit rogor sheircheva da visgan shedgeba da tu mtavarma prokurorma chaidina da nashauli saprokuroro sabchos aks upleba shiarchios sagangebo prokurori romelits ar unda iqos prokuraturis organoebidan damoukidebeli piri romelits chaatarebs მოკვლევას დაადგენს ფაქტებს და თუ დანაშაული არის სახეზე მოხდება გადაყენება ამ გზით მთავარი პროკურორის და მისთვის ესე ვთქვათ მისი პასუხისგებაში მიცემა. აი ეს ორი უნივერსალური რამ გაიხსნა პროკურატურის სისტემა ნელ-ნელა და გაჩნდა ორგანო, რომელსაც შეუძლია რომ მთავარი პროკურორი დასაჯოს და მას პასუხი აგებინოს. დღეს აღარ არის უკვე საქართველოში ამის დასრულდა დაუჯელი თანამდებობის პირების ინსტიტუტი ინსტიტუციონალურად. Არის თუ არა ეს საკმარისი იმისთვის, რომ პროკურატურა, რომელიც დამოუკიდებელია, რომელსაც მინისტრი ვერ აკონტროლებს ძალიანაც, რომ მოუნდეს, რომ ვთქვათ, რომ დღეს პროკურატურა არის უკვე ფორმაში, ეს რა თქმა უნდა საკმარისი არ არის და ჩვენ გვეგმავთ, რომ მომდევნო საკანონმდებლო ნაბიჯები გადადგათ იმისთვის, რომ ადამიანის უფლებები მარცხაჯულების სფეროში იყოს უფრო მეტად დაცული. ჩვენ მაინც გვაქვს მთავარი პრობლემა, ეს არის ცოდნის პრობლემა. Და ცოდნა არის მთავარი ჩვენი გამოწვევა, რაც პირდაპირ კავშირშია განათლებასთან. ადამიანის უფლებებზე რა კი ვსაუბრობთ? გეტყვით სისხლის სამართლის პროცესით დეტალებით, როგორ გავზარდეთ დაზარალებული უფლებები ადრე თუ ჯვარი წერიათ დედას შვილს მოუკლავდნენ, იმ დედას საერთოდ არავინ არ ახედებდა გამოძიების საქმეში. ჩვენ პირდაპირ ჩავწერეთ საპროცესო კოდექსში, რომ ასეთ საქმეებზე, როდესაც სხეულის დაზიანება ან სიკვდილი, ოჯახის წევრს აქვს უფლება არამც თუ გაეცნოს საქმის მასალებს, არამედ გამომძიებელი დავავალდებულით, რომ საქმის კურსში ჩააყენოს რა ნაბიჯები იდგმება იმისთვის, რომ ჭეშმარიტება დადგინდეს. ადრე ეს აკრძალული იყო და აქედან იყო გამომდინარე სწორედ ის ძალიან სამართლიანი და გულსადკენი საყვედურები, რაც თავის დროზე ილია ენუქიძეს ჰქონდა, რომელსაც ეუბნეოდნენ საქმის მასალებში რადებს და საითმების გამოძიება და ეუბნეოდნენ, რომ კანონით ასე, მართლაც კანონით ასე იყო, ეს კანონი ჩვენ შევცვალეთ. ამ დეტალებით, რომელიც შეიძლება ამ ლექციის ფარგლებში დეტალებად ჩაითვალოს, მაგრამ ადამიანის ცხოვრებას ცვლის და მნიშვნელოვანი ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით, მე თავს არ შეგაწყენთ უფრო დიდ თემებზე და ალბათ თქვენთვის საინტერესო თემებზე რამდენიმე სიტყვას გეტყვით ასევე, თუ რა გაკეთდა მაგალითად ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ, ქალის უფლებების დაცვის კუთხით. გოგონებმა ალბათ იციან, რომ როდესაც დედრობითი სქესის ადამიანი ქალის უფლებებზე ლაპარაკს იწყებს, ეს ასე არ თითქმის მთელ სამყაროში და არა მხოლოდ საქართველოში მამაკაცების ცალკბაღ იმილს იწვევს ხოლმე და ყველას გონია, რომ მე ჩემ თავზე ვლაპარაკობ და გუშინ მომიწია იმის თქმა, რომ მე ჩემ თავზე არ ვლაპარაკობ, იმიტომ რომ არავის არ გაუახივარ ცხოვრებაში. მაგრამ
ისვინც გალახეს, ის ვისაც შეურაცხყოფა მიაყენეს, ის ვინც მოკლეს, ის ვისაც ხდა უბედურება წილად, რომ შვილები წაერთმიათ მისთვის და ასე შემდეგ. ეს გენდერული ნიშნის ძალადობა არის ჩვენი რეალობის ნაწილი და არავინ არ ფიქრობს, რომ ეს ხდება მხოლოდ სოფლებში, ეს ხდება თბილისში, ეს ხდება ბათუმში და დიდ ქალაქებში. ამიტომ ამ თემებზე თქვენი ჩართულობა არის აუცილებელი და პირველ რიგში მამაკაცების. მამაკაცების, იმიტომ რომ მათ უნდა გაზარდონ შვილები და მათ უნდა იცოდნენ, რომ არ არსებობს ცივილიზებული და თანამედროვე საქართველო, თუ კი ქალის უფლებები ძალიან რომ გავაშარჟო და განგებ გადავაჭარბო იმისთვის, რომ კარგად აგიხსნათ რა გულისხმობ, როდესაც ქალის უფლებები პრინციპში ყველაზე კარგად არის ხოლმე გამოხატული სუფრასთან და ვერბალურად. ჩვენ გვჭირდება ინსტიტუციური მექანიზმების გაძლიერება და ის კანონი, რაც არის ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ, არ არის საკმარის. ამიტომაც 2014 წლის ივნისში მე მქონდა პატივი პრემიერ-მინისტრის უფლებამოსილებით, რომ სტრასბურგში ხელი მომეწერა ეფეწოდებული სტამბულის კონვენციისთვის, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი საერთაშორისო ინსტრუმენტი. და მას ჰქვია ოჯახში და ქალის წინააღმდეგ ძალადობის აღმოფხვის შესახებ ევროპული კონვენცია. ამ კონვენციაში ბევრი რამ არის ჩადებული ისეთი, რაც ჩვენს კანონში არ არის. და ამიტომაც 14 წლის შემდეგ მუშაობდით იმაზე, რომ სანამ რატიფიკაცია მოხდება, ძალაში შევა ეს კონვენცია ჩვენთან მიმართებაში, თვითონ კანონი მოგვეყვანა შესაბამისობაში ამ კონვენციასთან. მაგალითად, ჩვენ ვაფართოებთ ოჯახში ძალადობის კანონს და ვამბობთ, რომ ქალის წინააღმდეგ ძალადობა არამხოლოდ ოჯახში იქნება აკრძალული, არამედ ნებისმიერ სხვა სფეროში, მაგალითად სამუშაო ადგილას, სადაც ქალის წინააღმდეგ ძალადობა ხდება და საკმაოდ ხშირად, მაგალითად სასწავლებლებში, მაგალითად ქუჩაში, და არ იყოს შემოფარგლული მხოლოდ ოჯახში ძალადობით. ასევე ჩვენ უფრო მეტად გავამკაცრეთ და კონვენცია როცა შევა ძალაში, მეტი მუშაობა მოგვიწევს, რომ კონვენციას არ ვარღვევდეთ, როდესაც საქმე ეხება არასრულწლოვანთა ქორწინებას. და ეს არის სერიოზული ქართული პრობლემა, საქართველოს პრობლემა. სტატისტიკას თუ შევხედავთ, 12, 13, 14, 15 წლის ბავშვები მოჰყავთ ცოლად ზრდასრულ მამაკაცებს და სტატისტიკა აჩვენებს, რომ ეს ძირითადად ხდება თბილისში, ეს ძირითადად ხდება ბათუმში და იმ მუნიციპალიტეტებში, სადაც ეთნიკური უმცირესობები ცხოვრობენ, მათ შორის მარნეულში. ჩვენი კანონით ასეთი ქორწინება არის დაჟჯადი, იმიტომ კი არა, რომ არასრულწლოვანთან ქორწინება მხოლოდ სამოქალაქო წესით არის აკრძალული. იუსტიციის სახლში რომ მოვიდეს 14 წლის გოგონა 40 წლის მამაკაცთან ერთად, მას არავინ არ დააქორწინებს, რა თქმა უნდა. მაგრამ სისხლის სამართლებრივი წესით არის დაჟჯადი ქართული კანონით არასრულწლოვანთა სქესობრივი კავშირი და ამ დანაშაულთან ბრძოლა პრაქტიკაში აწყობა პრობლემებს.